დღეს შერატონ მეტეხი პალატში საქართველოს პრემიერ-მინისტრის მთავარ მრჩეველთან ბატონ ლეჟავასთან და თავისუფალი უნივერსიტეტის საბჭოს თავმჯდომარესთან კახა ბენდუქიძესთან შეხვედრა გაიმართა. შეხვედრაზე მიმდინარე წლის მაკროეკონომიკური მაჩვენებლები და ეკონომიკური განვითარების ტემპები განიხილეს. ღონისძიების ორგანიზატორი საქართველოს ბიზნეს ასოციაცია. გიორგი ჭირაქაძის თქმით, ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც ხელისუფლებამ და ბიზნესმა ერთად უნდა იმუშაოს, საგადასახადო კოდექსია. Businessidan tu gamoad vaqtqobt ro aris dargebi sats aris gaumjobeseba magalitad chven khedat ro samshenebilo sektorshi aris gaumjobeseba dinamika uketesia vidre tsinatsis igive periodshi sabanko sektorshi namdvad uketesi mdgomareoba zogiert vaqrobis esegi dargebshi aris gaumjobeseba aris sektorebi sats gzime situatsia gansakutrebdi ik sats vqat investitsiebtan gvaq investitsiebtan dakavshirebuli თქვათ შედეგები, ვიცით რომ პირველი კვარტალში ინვესტიციები საკმაოდ ძლიერი იყო. ერთ-ერთი საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი საგადასახადო კოდექსი, რომელზეც ჩვენ მუშაობა დავიწყეთ 6 თვის წინათ, საკმაოდ ნორმალურად წარმატებულად მიმდინარეობს. არის ბევრი პრობლემები, ესე ვთქვათ, ამ საგადასახადო კოდექსში, მაგრამ ზოგადად თავრობა მის საკითხი დაძრა. პრემიერ-მინისტრის მრჩეველი აცხადებს, რომ ეკონომიკური განვითარების ტემპები უკეთესია წინა წელთან შედარებით, მისი თქმით, ზრდა 4-დან 5%-ამდეა. Dinamika bevrat uketesia vidre amas tsarmovidgendit sharshan tumtsa am dialogshi gvinda unakhot tu ra sheileba kideo gaketes imisatvis rom chveni ekonomikuri zda ipos kideo upro tvalsatchini tsinastari prognozit tslevandelis zda ikheba 4-5% choris ახა ბენდუქიძის განცხადებით ბევრი რამ დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ იქნება ქვეყანაში უცხოური ინვესტიციების შემოდინება და რა პოლიტიკა გატარდება დარჩენილი ნახევარი წლის განმავლობაში. ეკონომიკური მაჩვენებლების გასაუმჯობესებლად ბენდუქიძე ხელისუფლებას საკუთარ რჩევებს თავაზობს. ეს დამოკიდებულია მნიშვნელოვნად იმაზე, როგორ იქნება უცხოური ინვესტიციების შემოდინება. და ეს დამოკიდებულია მნიშვნელოვნად კონკრეტული რა ეკონომიკური პოლიტიკა გატარდება დარჩენილი ნახევარწლის განმავლობაში, მათ შორის და რა პოლიტიკა იქნება გამოცხადებული მომავალი წლისათვის. ჩემს მიზნად ძალიან მნიშვნელოვანია თავისუფლების აქტის მიღება და მისი მოქმედებაში შესვლა, ვინაიდან ყველა ინვესტორს შეექმნა სწორი განცდა იმის შესახებ, რომ ეკონომიკური პოლიტიკა შეუქცევადია და სწორი მიმართულებით მიდის.